Zemo Imeretis ortvala kıldız ertert muhimeşi İlyaunis arkeolog tağmaçena tavdaqira aqenebs mosazrebas homo sapiens sapiensebis am territoriaze gamochenis shesakheb dges İlyaunis tsignis sakhs ligamushi moxteba am siakhleebis prezentatsia tumtsa manamde Nikolas Tushabramishvilia chveni stumari am jgupis khelmzvaneli mogesalmebit da pirval rikshi gvitkharit ra khteba am aghmochenis shesakheb რა გავიგეთ ახალი და გილოცავთ რა თქმა უნდა იმიტომ რომ რაღაც ეპოქალური მნიშვნელობის აღმოჩენა რაც წავიკითხე დიახ დიახ ესე რა თქმა უნდა თანამედროვე ტექნოლოგიებით მოხდა ხო ეს ყველაფერი როგორც დაიგვი ამბეთო ყველაფერი შეს აა დავიწყებ ალბათ იქიდან რომ ეს ძეგლი აღმოჩენილია თუ ჩერტი ჩქეთურის რეგიონი კლიანი ძალიან დიდარია ა პრეისტორიული ძეგლებით მათ შორის რა თქმა უნდა ძველი ქვის ხანის ძეგლებით და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მჭიდროდ დასახლებული და ყველაზე ინტენსიურად ათვისებული უძველესი პერიოდიდან არა მარტონიან დეტალებს მე როგორც ჩანს ეტყობა უფრო ადრეც და ეს ძეგლი არის აღმოჩენილი ეს მღვიმე ჯერ კიდე 1973 წელს და ისწავლებოდა მას შემდეგ მაგრამ ნუ ძალიან სკოლპური ვაზუდათ მიმდინარეობს ეს გათხრები ძალიან მცირე ფართობია პრინციპში იმ არსებული ტერიტორიის შესწავლილი და ამას ხელმძღვანელობდა ადრე დავით თუშაბრამიშვილი და მისი მუშაობის პერიოდში 80-იან წლებში ერთ-ერთ ფენაში აღმოჩნდა ნეანდერტალელის კბილი რომელიც ერთ-ერთი იშვიათი აღმოჩენაა ჩვენს სივრცეში ასე ვთქვათ და ეს იყო შუა პალეოლითურ ფენაში ითვლება რომ შუა პალეოლითური ფენა რომელიც ადრე მთლიანად მუსტი ეს ეპოქაზეა ეს ეწოდებოდნენ ეს იყო შექმნილი ეს ინდუსტრია და მთლიანად ეს კულტურა შექმნილი იყო ნეანდერტალელების მიერ ხო რა შემდგო მე ამას მოძებს სხვა ტექნოლოგიები ქვის დამუშავების რომელსაც უკვე თანამედროვე ადამიანები ანუ ჰომო საპიენსები აქვნიან ესე ვთქვათ და იყო ესეთი წარმოდგენა და მეც ამავე აზრის ვიყავ რომ თითქოს არსებობდა ესეთი რაღაცა განვითარების ერთი მთლიანი ხაზი და ამ შეხედულებაზე დაურჩი მაინც ბოლომდე მიუხედავად იმისა რომ ეს აზრი რამდენჯერმე შეიცვალა ამ კვლევის შედეგად ეს კვლევა მუდმივად მიდიოდა პრაქტიკულად რაღაცა გარკვეული წვეტილებით მაგრამ ეს კი მამაჩემის გარდაცვალების შემდეგ 92 წლიდან 93-ში უკვე მე დავიწყე ხელმძღვანელობა ამ ექსპედიციის მაშინვე ჩაერთნენ უცხოელი ჩვენი უცხოელი კოლეგები მათ შორის ჰარვარდის უნივერსიტეტი იერუსალიმის ებრაული უნივერსიტეტი ჰიბრის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ შემდგომ უკვე შემოვიდნენ ცალკე პროექტის სახით საფრანგეთის მხარე საფრანგეთის პალეონტოლოგიის ინსტიტუტი ბუნების მუზეუმი და ასე შემდეგ და უამრავმა უცხოელმა ძალიან ესეთმა ცნობილმა ინსტიტუციებმა იმუშავეს ჩვენთან ერთად წლების განმავლობაში ეს პროექტები სხვათა შორის აი რა იყო მოლოდინი მთავარი ამ ექსპერიმენტში მოლოდინი მთავარი იყო იცით სწორედ ამაშია საქმე რომ ეს იგი მე ვთვლიდი რომ აი მაშინდან რა ესეთი ფონი იყო რომ ვითარდება ეს კი ადგილზე ხდება განვითარება ყველაფრის ერთ-ერთი ფენა ჩავთვალე რომ ეს უნდა ყოფილიყო გარდამავალი ფენა ანუ შუადან ზედაპარალელზე გარდამავალი ნუ ცოტა შედარებით შეიძლება გულყრებოდ გამოიყურება ეს მაშინდელი შეხედულება დღევანდელ და შედარებით მაგრამ საქმე იმაშია რომ მეტყობა გამიმართლა და აი 32000 წლით დავათარიღე მაშინ ყველაზე ადრეული თანამედროვე ადამიანის გამოჩენის პერიოდი რომელიც მე ლაბორატორიულად უკვე დადასტურდა და 33000 მივიღეთ იქ ლაბორატორიაში რაც თავისთავად ძალიან ახლოს დგას იმ ეპოქისთვის დიდი ცდომილება არ არის. მაგრამ საქმეშია რომ სწორედ აი ეს გარდამავალი ეპოქა ზუსტად როგორ ხდება ჩანაცვლება ნეანდერტალელის თანამედროვე ადამიანით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. არა მხოლოდ ჩვენს პრეისტორიულ სამყაროს, არამედ ზოგადად და მით უმეტეს ეს საქართველოს ტერიტორიაზე, რაც ყოველთვის წარმოგვედგინა რომ ეს უნდა ყოფილიყო ესეთი ადგილი ჩიხი ესე ვთქვათ ადამიანებისა სხვა სხვა ტიპის ადამიანები ერთმანეთთან თუნდაც იძულებითაც კი ურთიერთობდნენ იმიტომ რომ კავკასიონის ქედი როგორც ბარიერია ესეთ ფუნქციას ასრულებდა იყო ყოველთვის არაჩვეულებრივი პირობები შავი ზღვა ვთქვათ კლიმატის და შერბილებას და ზომიერ კლიმატს უწყობდა ხელს აქეთ კასპიის ზღვა და ასე შემდეგ კავკასიონის ქედი რა თქმა უნდა თავისთავად ცივი მასების გავრცელებას უშლიდა ხელს და ამიტომ ყოველთვის ჰქონდა ამ ამისთან დაკავშირებით რაღაც გარკვეული შეხედულებები და მოსაზრებები და სწორედ ამის გამო დაიწყო ეს დიდი პროექტები რომელიც ეგონო ახსენე ეს უცხო ინსტიტუტ
ცნობილებთან ერთად და მაგრამ აღმოჩნდა ისე რომ თავიდან ჰარვარდის უნივერსიტეტის და ჰიბრის უნივერსიტეტის დასკვნა იყო რომ აქ მაინც არის წყვეტილი მათ შორის ანუ ნეანდერტალელებსა და თანამედროვე ადამიანებს შორის შემდგომ იგივე დაადასტურეს პრაქტიკულად კოპირება მოხდა აი ფრანგების მიერ და შემდგომ დავაგრძელეთ ეს სამუშაოები ისე სხვა შორის ამერიკელებთან ოქსფორდის უნივერსიტეტთან და სხვა ძალიან ცნობილ სამეცნიერო ცენტრებთან ერთად და ისე ის არქეოლოგი არის ჩართული ამ საქმეში რომელმაც იმუშავა მაშინ როგორც ჰარვარდის უნივერსიტეტის წარმომადგენლობა რომელმაც ამ ძეგლზე დაიცვა თავის დროზე დისერტაცია ჰარვარდში და ნუ მოკლედ ეს ძალიან ცნობილი ძეგლია დღეს რა ხდება ამ ტერიტორიაზე გრძელდება თუ არა კვლევები საინტერესოა და გრძელდება გათხრები ამ ეტაპზე არ მიმდინარეობს იმიტომ რომ ეს გათხრები ჯერჯერობით შეჩერებულია ეხლა მიმდინარეობს ესეთი ასე ვთქვათ ლაბორატორიული და ანალიზების სხვადასხვა ტიპის ანალიზების აღება ხდება და ესე ვთქვათ ესე მულტიდისციპლინარული კვლევა მიმდინარეობს ამ ძეგლის და არა მარტო ამ ძეგლის არამედ სხვა ძეგლების ასეთი ბატონ ნიკოლას ჩვენ მაინც ვერ დავასრულოთ იმას საუბარი ჩვენთვის დილეტანტებისთვის ვინც ვერ ვიკვევით არქეოლოგიაში კარგად საბოლოო ჯამში აი ეს წყვეტა გასაგებია რომ ყველა მიიჩნევდა რომ იყო წყვეტა აი ამ კვლევით რა დადასტურდა საბოლოოდ ამ კვლევით და უკვე თანამედროვე მეთოდით სატრაბახო რა გვექნება სატრაბახო და თავისთავად იმ რეგიონში ძალიან ბევრი გვაქვს მაგრამ ერთ-ერთი სატრაბახო გვექნება ის რომ ეს კი არსად ამ დიდ რეგიონს გულისხმობ არ იყო დადასტურებული ის რომ თანამედროვე ტიპის ადამიანები ესე ადრე შემოვიდნენ გამოჩნდნენ ჩვენ ტერიტორიაზე გამოჩნდნენ ძალიან ადრე ბევრად უფრო ადრე ეს არის დაახლოებით 60-40000 წლის წინ და მნიშვნელოვანი არის ის რომ მე ვახსენე ნეანდერტალელის აღმოჩენა კბილის აღმოჩენა და ჩვენ ყველაზე ახალი მეთოდით რომ ეს ასე ვთქვათ საბჭოთა სივრცეში საქართველოს ტერიტორიაზე და კიდე სომხეთში მოხდა აი ამ მეთოდის გამოყენება მოვიზიეთ გაჟონილი ფენებში გაჟონილი გენომი ეს გენომი აღმოჩნდა ზუსტად იმავე ფენაში, სადაც ნეანდერტალელები. ანუ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ თანაცხოვრობდნენ ისინი. აი ამაშია საქმე, რომ ეხლა ჩვენ ალბათ კიდევ უფრო შორს უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ერთ და იგივე ფენაში აღმოჩნდა როგორც თანამედროვე ადამიანი, ასე გვქონდა ნეანდერტალელი, მაგრამ აღმოჩნდა ასევე ნეანდერტალელების გენომებიც. და არის მნიშვნელოვანი ის, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი აი ხმაურიანი ესე ვთქვათ შედეგი არის ის რომ აი შუა პალეოლითური ინდუსტრია ეს ტექნოლოგია ეს ყველაფერი თურმე გამოყენებული იყო თანამედროვე ადამიანების მიმართ თუ ადრე მაგალითად ფორმა რომელიც დაახლოებით 150 წელი უფრო მეტიც კი ფრანგების მიერ შექმნილი იყო ესეთი სქემა სამით რომ აუცილებლად ეს რაღაც გარკვეული ნიუტების კომპლექსი ეს აუცილებლად ნეანდერტალელების გაკეთებულია ხოლო სხვა თანამედროვე ტიპის ადამიანების ესე აღარ აღმოჩნდა და აი ეს დაირგვა ეხა ის რომ ჩვენთან ესენი თანაცხოვრობენ თუ არა და რას ნიშნავს ეს თანაცხოვრება ეს არის მნიშვნელოვანი და ეს არის გასარკვევი იმიტომ რომ შეიძლება ეს კიდე სამუშაო ამაზე შეიძლება რაღაც პერიოდულად რომელსაც ჯერ კიდე ვერ ვადგენთ ამ ზუსტად იმ პატარა წყვეტილებს შეიძლება მონაცვლეობდნენ შეიძლება ერთდროულად არსებობდნენ ანუ ხდებოდა მათ შორის ეს შეჯვარება რომელიც უკვე ცნობილია თქვენ სოფლიოში და ჩვენშიც უმეტეს ევროპელებში დაახლოებით 4%-მდე მაინც ჩვენ ვატარებთ ნეანდერტალელების გენებს რომელიც ბევრ ამერიკაში გამოიხატება აი ეს უკვე შემდგომი კვლევის სასადამია დიდი მადლობა ბატონო ნიკოლოს მნიშვნელოვანია ის ფაქტი რომ დღეს მოხდება ამ პროექტის ამ დასკვნის პრეზენტაცია 6 საათზე თუ არ ვწდები ციგნის ილიაუნის ციგნის სახლ ლიგამუშას რომ დაინტერესებულ ადამიანებს შეგიძლიათ მიბრძანდეთ და უფრო დაწვრილებით მოისმინოთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენის შესახებ ბატონი ნიკოლოს თუშაბრამიშვილი იყო ჩვენი სტუმარი ილიაუნის არქეოლოგთა ჯგუფის ხელმძღვანელი. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ აღმოჩენას. ახალ დღეში ახლა გვაქვს მცირე საანონსე ჭრა, უბრალოდ მოამბე გვეტყვის, რაზე ისაუბრებენ ისინი 8 საათზე.